სწორედ მაშინ, როდესაც ცდილობენ რომ აგვკრძალონ. გამოდის ჩემი წიგნი, რომელიც თავიდან ბოლომდე ჩემს ქვიერ იდენტობაზე და ამ თვით გამორკვევაზე. აი ხა მე არ ვწერ, არ ვზივარ და არ ვწერ და არ ვფიქრობ, რომ რაღაცა მისია მაქვს. ვიტყუები, ვფიქრობ, რომ მაქვს რაღაცა მისია, იცი? იმიტომ რომ მე მგონია, რომ ოღონდ ამ ამოსავლიდან არ ვწერ, რაღაც ამბავი მაქვს და ვყვები. მაგრამ გააზრება იმისი, რომ მე იმ ადგილიდან სადაც ვარ, რომ ვარ გეოგრაფიულად შორს, დაცულ ადგილას, მყავს ცოლი. ვარ ესე ხმამაღლა ღიად ლესბოსელი. მე ვიცი, რომ ეს პრივილეგია არ აქვს ბევრს. ცუდადაც რო ვწერდე, which I don't think I do. მაგრამ აი ცუდადაც რო ვწერდე, მაინც დავწერდი, ვოცნებობ ამაზე, რომ დიდ მადლობა ჩემს ცოლს. აი საბაში რო არ გამიყვანეს იმაში, რა ქვია. დებიუტის მაპატიეთ გაცებული. დებიუტზე რო არ გამიყვანეს, გული დამწყდა მაგის გამო, რომ მეთქი ხო არ გამიყვანეს და ესე იგი არც მომცემენ და ესე იგი ვერ მივალ მიკროფონთან და ვერ ვიტყვი. როგორც მამაკაცები ამბობენ, რომ მადლობა ჩემს ცოლს.